მე გავიგეთ. დღე ჩემი ქადაგების სათაური იქნება ასეთი. მიართვი უფალს ძვენი. ჩემი თემის ასეთი ქადაგება იქნება რომ უფალს მიართა ძვენი. ძვენი აუცილებლად ასოცირდება კარგ სიტყვაზე. ძვენები არის ხოლმე რაღაც ადამიანი რო იყიდეს მიართვენ ხოლმე მეორე ადამიანს, რაღაც საჩუქარს, ეს ძვენია. საჩუქარია ეს. მაგრამ ადამიანებს ყოველთვის გვიყვარს რომ ვიღაცა კარგ რაღაცებს ნივთებს ან ფინანსებად გააღვარდეს ხოლმე. ვაძლევს ხოლმე. ვის არ ხარვე ძირფას ეს. არ არსებობს შეშორის ადამიანმა ადგილას რომ ვიღაცას არ მოსწონდეს, რომ ამ სტუმარი მოვიდეს, ან ახლობელი შექმნეს და გადასწროს ის რაღაცა მოგაყვას. ან სუნამო, მაგათაც სუნამო მაქვს. ამას გამოვიყენებ ახლა. ჰალელუია. ახალი მოდის დაიხსება ესა. ზოგი არის ხოლმე ამ სუნამოდ გვაძლევდა და ვადოთ ხოლმე რა კარგია, თუმცა ვითხოვე რატო შეწუხდი ესე ვიცით ხოლმე რატო შეწუხდი, არა და მაგრამ მოგწონს. არ და გიხარია, რატო გაისაარჩე ესეთ რა ადამიანური მომენტები თვითონ რა მადლობა გადაუხდა. ქრისტიანობა ისეთ რაღაცა იმისკენ მიდის მიმართულებს, უცნობლად გადმოტანილია, გაიგეთ ეხლა ცდილობენ, გაიგეთ ზუსტ სულ ხალხმაროს, რატო შეწუხდა და დაიხარჯე. მე მითხრა გითხარ შეხასავ. შენ რაღაცას გაძლევ. შენ ცხოვრებაში თუ რამეს გააკეთებენ, მადლობა გადაუხადე ხომ ერთ ადამიანს და მიიღო მაგალითად. ზედმეტი დაგარგული ის კურთხება თორმა. ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენ ეს უნდა გავიგოთ ადამიანს ჩვენ მოვწოთ ეს სუნამოები და ყველაფერი და ეს არის კეთილსურნელოვანი ჩვენთვის და კურთხება. ამენ. მაგრამ არის ხო საკითხიც, რაც ღმერთი ზუსტად ამ მიმართულებითაც არ მოგებო. დაუკვირდით. ჩვენ ვამბობთ ღმერთის ხალხს გასათავად შექმნილები. მეს მადლობა. და გვამიხსნება ხოლმე რომ ღმერთს მივარდათ ძღვენ. თუ ჩვენ მოვწოს ეს თუ რომ გონიათ მეც არ მოსწონს. ასე ინტერესია. ამენ. დავიქენ ხოლმე მეგობრებო ამის შესახებ. რომ გავიგია ხოლმე მაგალითად მიათე შესაძლებლობა დაანებეთ მეათე შესაძლებლობა გადაცემა გქონდა. შენ და მე ვიღაცამ რაღაცა გიხდა. ვიღაცამ რაღაცა გვაჩუქა. მე ფონ შეკითხვა. ქსიამოვნებს თუ არა ეს შენ. გახარებს ეს თუ არა. მე მინდა გითხრა, კი ბატონო, გახარებ. ნორმალურია. ეს მოდი ესე ვთქვათ, ეს გენეტიკა და ეს გენეტიკური კოდი ვინ ჩადო, რომ შენ ასე უნდა იყო. რა თქმა უნდა, ჩვენ ისინი გავს და ხატები ვართ და ჩვენ მასნაირად ვთქვამთ. ამენ. მაგრამ როცა დგება რომ მე გავაკეთო, მასნაირად გავაკეთო. მე როგორც ვთქვი, ასე ვიფიქრე. და ამიტომაც არის ხოლმე, რომ ჩვენ მოუგვარებელი პრობლემებია. ჩვენ სხვანაირად უყურებთ ამ კეთილსურნელობას. ჩვენ არ უყურებთ როგორც ღმერთს მივარგოთ ამით პატივი. და აქედან ჩანს ხოლმე მეგობრებო. რაოდენობით ჩვენ პატივს ავიღებთ. ვინმე თუ გადაგიჭროთ ოდის მე რო სპეციალურად ღმერთის წინაშე მიგებროთ ძღვენი მიგედავთ. საინტერესოა. გადან ყველა გასულებული. აი გადაგიჭროთ ირათ ვაი ღმერთს ეხლა მე უდან უცხენი. რაღაც ბასიამა. შემოდგა სად არის ღმერთი? ღმერთი ჩვენ და მე ვნახო, ერთი ბურდოლა არ იქნება ჩვენ. იწმინდა, ვერ შევეძებთ და ჯერ ჩვენ კიდე პრობლემები გვაქვს. ხომართალ. პრობლემები გვაქვს და ვერ იწმინდა და ვერ შევეძებთ. მაგრამ სად უნდა მოვიტანო? ძველი ახლა ვასწავლი და ახალი ახლა ვასწავლის. ის მოდიოდა მოციქულთა ფეხი. საჯაროებაა. მაგრამ ამ ბუდნებს ეს რომ მოგქონდათ ყველა მიცოდა რომ ეს იყო მიტარელი ძღვენი შესაძლებელი სხვა რაღაც ამაზე ვიყავ. მე ვლაპარაკობ ძღვენი არის საჩუქარი მეგობრებო. ებრაულ იმაში სტრომში თუ ნახავთ ეს არის ნიშნავს საჩუქარს. საჩუქარს. და ჩვენ ამოთხოვთ მე საჭირდებაო რა გვაჭირდება. არა. ღმერთს როგორც სულიერ არსება და კიდევ ფიზიკურად მას ვერ ხედა და რა თქმა უნდა არ ჭირდება, მაგრამ მაინც რატომ უნდა ეს? რა საინტერესოა. თუ არ უნდა, ლოგიკური შეკითხვა. მაშინ რატომ უნდა ეს ჩვენ და? არა მეგობრებო, ის ჩვენ გვასწავლის იმ პატივის მიღებას ამ პიროვნებისადმი, რაც მან თქვა თავის სიტყვაში. ის გვასწავლის ამ პიროვნების პატივის სცენას და მისი სიტყვის დაფასებას. აი რატომ უნდა? რომ ის ღმერთი კეთილია და ძალიან კარგია.
ყველაზე მთავარი ისიც არის, რომ ღმერთი უხურებს რანაირად შეიძლება და როგორ შეიძლება მოვიტანოთ ზღვები. ღმერთი უხურებს ამას. და აკვირდება ვის როგორ მოკეს ღვთის წინაშე ზღვები და შესაძლებელი. შეიძლება გასაგებია ეს არასწორია, მაგრამ მე გეუბნებით რომ სწორია. ღმერთი ყოველთვის მზად იყო რომ ეკითხებინა თავისები. მაგრამ ყოველთვის ფიქრობდი ხოლმე, რაში ჭირდებოდა ღმერთს. მაგრამ მივაგენი ჯგუფასებო თურმე რაში ჭირდება ღმერთს. თუ წაკითხიათ საერთოდ დაბადების წიგნი. წაკითხეთ ღმერთს დაბადების წიგნი. ამენ. თუ შეხვედრიხართ იქ ნოეს პერიოდში. და იქ აი ადგილები არის რომელიც ძალიან სიამოვნებაა ჩვენ. როთალში საინტერესო ადგილია დაბადებისა. შეგიძლიათ 20 მოკვეთა თუ წაიკითხავთ. კარგი რაღაცას დავინახავთ. როცა კარგუნა მოხდა, ნოე გადაარჩინა უფალმა, კიდობაში შეიყვანა, კიდობინდა გამოვიდნენ და ნოე რაღაცა დაიწყო თავისი რიტუალის შესრულება ღმერთთან მიმართებაში. და ნახეთ დაუშენა ნოემ საცხოვრებელ უფალს და აიღო ყოველი წმინდა პირუთაგან და ყოველი წმინდა ფრინველთაგან და აიტანა სრულ დასაწყვეტის სამსხვერპლოზე. რაში ჭირდებოდა? ყველა პირუთო მინდა ეს იყო საკონტაქტო, რომ მას უნდა აეტანა ყველაფერი ღვთის წინაშე. მაგრამ ნახეთ 21-ე მოხდა. და იყონოსა უფალმა კეთილსურნელობა და თქვა უფალმა თავის გულში აღარ დავწევი კვლავ მიწას ადამიანის გამო, თუმცა სიკვდილამდე მისი გულის წადილი მიდრეკილია ბოროტებისაგან. ამ სიტყვამ დამაფიქრა. პირდაპირ წერია უფალმა იყონოსა ეს კეთილსურნელობა. რას ნიშნავს პასუხი იხროსა? თუ დაგვირებული ხართ. თუნდაც ღმერთს შეუძლია ყროსვაც. მაგრამ წერი ეს იყო კეთილსურნელობა. ჩვენ თუ ამას გავიგეთ და ვნახავთ, ძალიან ყურადღებით მივხვდებით, რომ კეთილსურნელოვანი რომელიც იმ ცხრებიდან სამსუხს ადიოდა ღმერთის კარგ განწყობილებაზე რჩებოდა. მაგალითად, ვის დაგივიდა რესტორანში, რესტორნის უერთო სადაც ბული ამოდის ხოლმე, განსაკუთრებულად მწვანეა. თან ეკლესიიდან რომ მიდიხარ ხოლმე, ვინც მაგალითად არის, ვინც პერაშკების სუნი გამო და რა ხდება როცა თქვენ შეისრულთ. პირველია ნეტარეს ბაჭამა რა გეძრება გეჭეში ხდება რაღაც უცბად ავტომატურად იგდობა ჯერობები ნეტა შეძინოდეს ნეტა როცმევეს გემეკეთებინოს და ასე შემდეგ მაგრამ ამ სულმა გამოიწვია სხვა განწყობილება სხვაზე რომ ფიქრობდე სხვა რაღაცას რომ ვიჩვენებდე მაგრამ ეს სული მოვიდეს სულ სხვა მდგომარეობაში გაყვეს. მეგობრებო, ეს ეგრეა. მაგალითად უცბად ადამიანს ვისაც წვადი შეუწვევ და რაღაცა და უცბად ეს ის მასკარ ფულ არ ვარ იმას კარგს არა. ხარ გემრიელად შევჭამო. და ეს პიროვნების განწყობილებაც მოვიდა. ეს მეთქება. ყველა ხალბატონი და ბატონი ამან თუ იმ საკითხზე ასე რეაგირებს. თუ ადამიანის შეგან განწყობილებას უნდა ამას ვიღაცა და ყურადღება არ მიქცევა. მე შეიძლება მიიქცევათ, მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენი ღმერთი აქცევს ამას ყურადღება. და შეიძლება თქვა, რას აქცევსო? ჯგუფასებო. როცა ღმერთთან მიგავ ძღვენი და კეთილსურნელოვანი მსხვერპლი შენ ახლა ცესა დააგებ, მაგრამ შენი ხელი და რაც მოგარჩევს აწირავი, თუ მიადები, ეს არის კეთილსურნელოვანი. შეიძლება ღმერთმა შეიწინოს თუ არ შეიწინოს. მე მინდა გითხრათ,
შინ შემთხვევაში შეიწირავს ამას და შინ შემთხვევაში არ შეიწირავს. შენი ჯიბიდან გავა, მაგრამ ღმერთი არ უპასუხებს შენ სვანს. მაგრამ გავა შენ იმ მოტივით, რომ ეს არის კეთილსურნელოვანი და ეს შენი გულიდან გამოვიდა და გულიდან რომ გამოვიდა და არ დაგენანა. გულიდან გამოვიდა და სიხარული. გულიდან გამოვიდა როგორც შენ უფალს მიაგე პატევი. აი ასეთი ძღვენი იქნება მიღებული უფლის წინაშე. იმიტომ რომ შენ განწყობილებას უნდა მოიპოვო უფლისაგან. პირდაპირ წერილ და კეთილსურნელობა იყოს მერთმა პირდაპირ ნახე რას ამბობს მე თუ დაუკვირდები. აღარ დავწყეველი. უყურე. შეისუნთქა ღმერთმა და კი არ თქვა რომ დავწყეველიო და გავადაგურებ არა დამოკიდებულებას უყურე. გაბრაზებული იყო. რა გავუკეთა ისმა მოდიმა, მაგრამ რომ ნოემ აღავლინდა სპერკული. ეს კეთილსურნელოვანი თავი და თქვა და ღმერთის სიტყვა მოყვა. აღარ დავწყევდი ამ მიწათავს. გესმით ხალხო რა შეიძლება? შეეცვალა ღმერთს განწყობილება და დამოკიდებულება ადამიანის მოდიმა და გაქვაბულობა. ამენ. და ჩვენ სიკივე. შენ უბრალოდ უყურებ, შენ მიატე, შენ ვიქნები და გითხრა რომ ფულში არა ლაპარაკობ, ბიბლია ლაპარაკობ, თუმცა ფულზე საუბრო და ძველზე საჩუქრებზე ღმერთთან მეტანაში, მაგრამ ღმერთს უნდა უყურდებოდეთ, რომ არ ჭირდება ღმერთს, კი არის რომ მინიმუმიც იყოს, არ ჭირდება ღმერთს, თუ კი არ გაცნობიერებული შენ ღვთის წინაშე როგორ მოხდა, იმიტომ ღმერთი უყურებს ამას. და ღმერთი გიჭირდება უბრალოდ. ერთადერთი გამოსავალი ეს არის, შენ შეიძლება ვალებით საკრავ პრობლემა, კი ბატონო, პირველ რიგში უფალს უნდა მიახვა. რომ ღმერთმა უპასუხო შენ წვეს. თქვენ უნდა გითხრათ უფასადო რატო წმინდა წერილში წერია დაბადების წიგნში 4-ის პირველ და 3-4 მუხლებში, პირველი და 4 მურჭაყდა. დაბადების 4-ში. თუ დავუკვირდებით იქ რა წერია? ორი პიროვნების მიტანილი ძღვენი. კაინის და აბელის. რატომ შეიწირა კაინის და არ შეიწირა აბელის? ამერიკ ხო? ის ხო მატერიალურთან გაიგიო ერთი იყო, სხვათა და მეორე იყო მიწისაგან. მაგრამ ძულფასო იქ ძალიან მნიშვნელოვანი სიტყვები წერია. თუ წაიკითხავ, ნახავ, რომ კაინმა წერია უკეთესი არჩია. აბელზე ეს არ არის. თუ პირიქით აბელმა მოგოდი აბელმა უკეთესი არჩია. და ებრაელების წერილში კარგად ლაპარაკობს, რომ ებრაელებს 11:20-ში რომ მან მიიღო მოწმობა ღმერთისაგან, რომ ღმერთმა მიიღო. რატომ? იმიტომ რომ მან უკეთესი არჩია. აი ამენ. კაინმა მოხვედა რაღაცა მიიტანა. და პირდაპირ დაბადების წიგნში წერია. არ მიიღო უფალმა. რატომ? პატივი არ მიაღო უფალს. მას კარგად არ შეხვდა. მეგობრებო, ეს კეთილსურნელოვანი და მამაკაცი. ეს სულს აყენებს, აი. წავიდე. სულს აყენებს ეს. ეს სული როცა არის. მე უკვე შენ განწყობილი, მაგრამ შენი გაღებული და როცა ის კარგი არ არის. იჩავარდება, იჩავარდება, მაგრამ იცოდება რომ არ მინდა და არც არწოდეს არ გააკეთო. არც მიეს შეწირა თუ შენ უფალს არ გესმის რას ნიშნავს ეს კეთილსურნელოვანია. შენ უნდა იყოს კარგი, მაგრამ იცოდე. თუ ღმერთის შვილები ამას არ აკეთებენ. ამიტომ ერთს არ სიამოვნებთ. მე რომ ვიცი ჩემი ღმერთი უფალია. ჩემთვის მატერიალიზმი არაფერია. და კაი მაგალითი გითხარით. კაინმა რომ ეს უმნიშვნელოდ ჩათვალა. კაინმა რომ დაუდევრა თუ ზუნწა თუ არ რაც ახლა დავარქვათ, მაგრამ არ მიიღო ღმერთმა. აი ესეთი გამოკიდებულების ბრალია, რა დღეს ეკლესიაში და ქრისტიანებში ხო. კვირიდან კვირამდე მოდიან და სწორედ გამიგეთ. გულთბილად ლაპარაკობ. ჩვენ ხელის გაცემაზე მეტყველებს. ხურდებს აჭრიალებენ უფლის წინაშე. ქაღალდიანებს კიდე თავიანთ საჭიროებზე და ვერ ხვდებიან, რომ ღმერთს ამით პატივს არ მიაგებენ. საჩუქრებს ერთლარიანი რომ მაღაზიები იქიდან არ იყიდი და შენ ცოლს არ მიუტან იქიდან.
მინიმუმ ერთ ახლარიანი მაინც იქნება. და ჩვენ ღმერთს პატივიზმი გვაგებ და უმაღლებ ლოცვებს და გვისმინე და გვენანება როგორ გონიათ ჩემო მეგობრებო ღმერთი მიიღებს ჩვენ აღონილ ლოცვებს თუ ჩვენ პატივიანი მოვიდეთ ეს არის გამოსავალი ღმერთი ხედავს რომ უმრავლოდ მე და თქვენ ლოცვებს უმრავლოდ ქრისტიანები ვეღებებს მაგრამ პრაქტიკულად ჩანს რომ მის წინაშე კეთილსურნელოვანი მსხვერპლი არ მიდის და უკვე ღმერთი ხედავ, ვრი რას იყვით მიმრავლებს, მე საქმით ხედავ, რომ ის შინ შორს არის ჩემთან. ამიტომაც კაინის მსხვერპლი არ იყო მიღებული. აბელისა კი იყო წერილი საუკეთესო. გამოვაჩა ფიმშო. ნახეთ არ მოიდინე და უფლის წინაშე წარადგინა. აი მეგობრებო, კვირიდან კვირამდე ღმერთის ხალხი, ჩემი გაგებდაც უფალმა დამანახა. იმიტომ ეს არის გამოწვევა შენი ბალები, შენი პრობლემის, შენი ყოველდღე გადაჭრის, რომ უფლის წინაშე, როგორც ლოცვით დგები, მოემზადო, კეთილსურნელოვანი, არა ლაპარაკი ასე, 5 თეთრი იყოს, 10 იყოს, მაგრამ კეთილსურნელოვანი, ემზადებოდე შენი ღმერთის საჩუქართა და ძველისთვის ატარად და ამით შენ პატივს მოგაგებს უფალი, მეც ქებადდება და ჰალელუია. როცა ეგრე არ არის და ეხლავე გიწყებთ. რა საინტერესოა. აი წარმოგიდგენიათ ასეთი ოჯახები, რომ უცბად ერთ წუთში გადაწყდა ცოლის მოყვალა, ის ოჯახი კარგად ვერ აღდგება. აი ესეთი რაღაცა ხო ერთ წუთში გადაწყდა თან შევწევდა, არა. ემზადებოდე უფლის შესახვედრად, როგორც პატარძალი ემზადება თავის მეფის შესახვედრად. ემზადებოდე შენი ღმერთს, როგორც როცაზე გითხარ წმინდა, ემზადებოდე გამოცხადები, კვირიდან თუ სადაც გახავი ფული, რამდენი გულში გაქვს, მოამზადე და უთხარი, მე დღეს მიდა კეთილსურნელოვანი ცხოვრება მოგართვა ჩემო მეფეო. არა რიხისი ჩემო დებოდაცმებო. მეციას ლაპარაკობ იმდენად არა რომ მე ვხედავ დამოკიდებულებას რომ ჩვენ კიდევ ვერ გაგვიგია რა გააკეთა უფალმა ჩვენთვის. და შედეგები ძალიან დიდი იქნება მერე. თუმცა ჩვენ ამას გავიგებ და გავითავისებ, უფალი გვაკუთხა ძალიან ძლიერ. შედეგები იქნება არნახული. მე აღარ მინდა თამუნდა წერილებში იმდენი მაგალითები და ამას მე გავაგრძელებ ლაპარაკი მომავალში. და მე ვხედავ ღმერთის ხალხს, იმიტომ რომ გაჭირვება, გაჭირვება ჩვენ სულიერი პრინციპები უნდა დაუპირისპიროთ. შენ გაჭირვებას ვერ დაუპირისპირებ სხვა რამეს. შენ თუ გონება ჩაკეტილი გვაქვს, ხდება ხოლმე ბიზნესი როგორ ვაწარდო, თუ ჩვენ სამსახურები გვეკეტება, მიზეზია, ჩვენ გვასწავლი, თუ რაღაც ავადმყოფობია, თუ რაღაცა კრიზისებია, ერთადერთი ფინანსები ძალიან მეტი გასავალია, უნდა იცოდეთ, რომ შემძვრალია რაღაცა მღნელი სულიერ სამყაროში და უთხოვები არ აღარ დავიძვალ. არ და ღმერთს უნდა რომ გვაკუთვნოს. ღმერთმა სპეციალურად დაუშვეს. მან უნდა შეისრულოს ჩვენგან კეთილსურნელოვანი. მან უნდა შეისრულოს ჩვენგან უთხოვები და უნდა სიამოვნებოდეს ჩვენ დიდებულ ღმერთს. მე სტუდენტებზეც ვამბობ, ვისაც არ მუშაობ და ამობენ არა. რა ვქარ სტუდენტებად არა მეგობრებო. მე მინდა გითხრათ, რომ თქვენ მომავალში ოჯახები უნდა გყავდეთ. ეხლავე დაიწყეთ. კეთილსურნელობის გადადება რა შეიძლება. მოიწვით არავის ზესუნციას დახარჯა. ლეანიას მოიყიდი და 50 თეთრიანი იყიდე, მაგრამ განამზადე კეთილსურნელოვანი წინაშე ემზადებოდე უფალთან შესახვედრად. მე ამას მეტი აღარ გეტყვით მეგობრებო, ამიტომაც არ თქვენ ცხოვრებაში არ იქნება კურთხევა. მე პირდაპირ გეუბნებ, ბიბლია რა კარგად ლაპარაკობს ამას. და მე პირდაპირ წერია, მე რა შედეგები მოგვიწი? ვის არის ცხოვრებაში ვის წარმოიდგინა რომ ის თვითმკვლელობით დაამთავრებდა, ზუსტად მკვლელი გახდებოდა. საიდან დაიწყო მე? თვითონ ჩვენი მკვიდრები თუ არაფერია ძმო, რას მელაპარაკებ ეხლა? და შუაში ეხლა, შენი სულიერი დომარობა ჩვენ გაცემასა. შუაში იყო მეგობარო. კაინის მაგალითი გვასწავლის ჩვენ. კაინმა როცა არასწორად მიართვა ღმერთს გვენი და არ ჩაუთვალა უფალმა, კი მიართვა, მაგრამ არ ჩაუთვალა. ბერ ქრისტიანი მიართვა ღმერთს არ უთვლის. ნახე მე გაბოროტდა მეორე თავის მასე აბეს და მოკლა. ყველანი გახდა. საიდან დაიწყო? დღევანდელ რომ გადმოვიტანოთ ქრისტიანების დაცემა, სქედულების დაკარგვა, ავადმყოფობის გამრავლება და სხვადასხვა რაღაცების თუ ილოცებ უფალი დაგანახებ, იწყება აქედან თუ შენ არ მოეკეცი ღმერთთან სწორედ ზედაპირულად მიუტანე რაღაცა შენ აგეთქე ზედმეტ რაღაცებში ხარჯავ, ცოდვილებში ხარჯავ და ღმერთის წინაშე ცხადები. პივებში უფრო მეც ახარჯავ და ძღვენს დაძლევ ღმერთს. შესასწრებს შეიძლება მე დახარჯო სიგარეტში და ვიდრე ღმერთს. მე მეგობარო მე გულწრფელად ვლაპარაკობ.
მე მინდა ჩვენ გულებს შევიხელოთ და მოვინაიროთ პალესტინაში, მერტმა გაკურთხოს, მე მინდა რომ დროს მერტმა გაკურთხო დაუდაცმაო. მე მინდა რომ წარმატებული ბიზნესმენი იყო, წარმატებული მსახური იყო, უბრალოდ მოგვარდეს, შენი ღმერთის წინაშე საკითხი. მე მეტი мотивация არ მაქვს გამადგინდა ლაპარაკისა. არ შენი ფული მაინტერესებს და არ შენი შემოსავლები. ეს შენი პირადული ადამიანის არ ეხება. უფალი უყურებს, მაგრამ მე მინდა უბრალოდ, რომ მინდა წერი როგორც ვასწავლეს, რომ საიდან იწყება ცოდვა და რითი მთავრდება, მე ვადებული ვარ ყველა თქვენთაგან გითხრათ. კაინმა დაიწყო აქედან. ეგონა რომ მithom მე კი არ უყურებ და მაგრამ მე სერიოზულად შეაფასა და თვითმკვლელობა დაამთავრა. ასე ბევრი ქრისტიანი ეცემა, ასე ბევრი ქრისტიანი მსახურებაში ვედგება, იმიტომ რომ ღმერთთან ამ საკითხში, კეთილსურნელოვან მსხვერპლში, მატერიალურ და ფინანსურ მსხვერპლში კეთილსურნელოს ბიბლია უწოდებს, მოკოჭრებულია და აუყურებს სერიოზულად და ამიტომ მათთან დიდი პრობლემაა. და შენი ცხოვრებას პრობლემაა. მე ვთქვი, გახსოვთ ერთი ორი კვირის უკან, ვის რომელი ხარ თუ პალესტინაში პირველ რიგში სადღაც დაწაფრებთ. ვის უნდა მიართო მე მიგითხარ, კეთილსურნელებს ხორბლე მიართო პარ, გინ გააკეთეთ ეს მეგობრებო. ამიტომაც არის ხოლმე რომ ღმერთის სიტყვას ასე ვხარით ზოგიერთები. მე მინდა გითხრა, უბრალოდ ღმერთისაგან იცოდება, არ გეწყინოს მე თუ რაღაცები ვექნება. რაკი? არ გეწყინოს არ დაძლებისგან, არც ეკლესიისგან, არც ღმერთისაგან. თუ შენ და მე არ შევასწავლო ღმერთის სიტყვა, თუ გეწყინება რომ რა ვიცი. მაგრამ მოწყალია უფალი თუ ჩვენი გული მოიტრიკება, ამენ? ამენ. მე დღეს უცადეს მინდოდა მე თქვა თქვენთვის, რომ ღმერთი მივართოთ უფალს, ძვირფას ძღვენი. მე მინდოდა რომ მე თქვენთვის ეს დამინახებინა რომ როცა მოდიხარ, როცა იმზადებით აღდგომისა, პერანგელებს კეთე ხო გამოვცემთ ხოლმე. ხო ვემზადებით. ზოგიერთი ქალბატონი და ბატონი დავა ამ სარკის წინაშე და ტრიალებს დაჭვარის ხათი. ემზადები და ემზადები. კარგია ხო, მაგრამ უნდა მომემზადები. ზოგს ეს არ აინტერესებს ხოლმე. მე ხალხს შეფასება ნახე რა დღეშია მე როგორ გაფასებენ, არ თუ ემზადები. არ თუ ემზადები მაშინ. რა არის ამის უკან? კარგად დამოიყურებოდი. ამის უკან არის რომ სწორად შეგაფასო, ამის უკან კაი რომ ამ თვალს ვიღაცა რა არის ესო აბა ახლა ღმერთთან მოდი როგორ გემზადებთ. შესახვედრად. მეგობრებო. მიზანი მართლად გააკეთეთ და დავაი ხომ და რასაც ვამბობ გამოსწავლეთ ეს სიტყვა. თუ არ დაინახავთ ღმერთის ცხელ და ძალას აღსაჩუქრა ეკონომიურ დასა და ფინანსურ კუთხეებს. უბრალოდ გამოსწავლეთ ეს სიტყვა. თქვენ პირად ცხოვრებაში. მე არ ლაპარაკობ ის სხვა, ის ღმერთთან მიტანილი. ნუ გამიკითხავ სადაც შენ რაც მიიტანე კეთილსურნელობა და ასე თული შენ უფალი მოგაკეთებს ამას. და შენ თვითონ დაინახავ. ის კიდე ვინ რაც აკეთებს თუ აიმა. ვამბობ, წმინდანელებიდან როგორ წერია წმინდა საშეხო თორე მოგდები ვაიმა ვინ ღმერთთან მოტანილი კეთილსურნელობა ცუდად ექცევია ვაიმა წერია რომ მოგდებია მაგრამ შენ უკვე შენ არ შეგეხება ეს შენ კუთხები თუ შენ ღმერთის წინაშე მოიტანე და შენ მიკუთხები არჩილე საუკეთესო ასე ჩვენ ბოლოს სიტყვა კეთილსურნელოვანი ძვირფასი მსხვერპლი კვირიდან კვირამდე თვიდან თვემდე და წარდეთი გაბედულა ხელ მოწყული კი არა ხელ გაშლილი სამელი კი არა სასწო უთხარი აი ჩემო უფალო ჩემი კეთილსურნელ როგორც აი ხლა მე აი ეს ვიხმარე კეთილსურ დუხი აი ასე შეისმინთქოს უფალმა და მერე თქვას როგორც დაბადების და მერე თქვას შენზე სიტყვა და მე მინდა ჩემზე თქვას მე მინდა თქვენზე თქვას რომ შეისმინთქა ღმერთმა თქვა მე არ გავწყვეტა არ და გაწყვეტა მაგრამ კეთილსურნელოვანი როცა ასიამოუნა ნოე ღმერთთან ვამბობ ახლა უფალო და ამ ეკლესიამ და ყველა ვასიამო შენ ღმერთს და ეს გააკეთე წმენდ მათემატიკურ გაკეთებს თავიდან ეს გადაგვიჭებს მაგრამ მე გადაგვუნაბიჯებს ამეთი პასუხობს